ამ ეპიზოდში მას რომ მოუვიდა ვიღაცა რაინდებთან ჩხუბი, იქ ხო ჩვეულებრივ ადამიანად იყო, ვითომ აჩვენებდა თავს. ანუ ჩვეულებრივ ადამიანად გადაიცმევდა თავს და თამაშობდა ჩვეულებრივ გლეხს ალბათ, ხო? ალბათ ჩვეულებრივ რაინდს. ვერ იცნეს და უბრალო ადამიანად მიიჩნიეს, რომელიც მივიდა გასართობად იქ ამ რინდებთან და ეს რინდებიც როგორც ჩანს კარგად იყვნენ დამკვიდრებული და არ დევნიდნენ მათ და ამგვარად ლაშას იქ მისვლა მართლა ძალიან საინტერესოა, ჯერ მისი თავისუფალად მოყვარეობა, თავისუფლად მოქცევა და მეორე მხრივ ის რომ არ დასაჯა, ნუ არ ჩანს, თორე ყველაფერი ძალიან ბევრი რამე იცის ამ ზამთა აღწერილმა და გვეტყოდა რომ აი მერე დასაჯა ისინი. დიახ, აუცილებლად იტყოდა. ამას ნამდვილად იტყოდა და რახან არაფერს არ ამბობს ამაზე, ესე იგი არც დაუსჯი არავინ.